ანუ ყველა ადამიანის, ვინც რა თქმა უნდა თავის თავს მიიჩნევს ქრისტიანად, დღე იწყება ლოცვებით, საღამო მთავრდება ლოცვებით და რა თქმა უნდა შუადღისაც უნდა ილოცოს მან. როცა დადგება გარკვეული დღესასწაული ან შაბათი კვირა, მან უნდა აუცილებლად მიაშურო ეკლესიას და დაესწროს წირვა-ლოცვას, თქვა სახსარება და მიიღოს წმინდა ზიარება. Ეს არის პირველი საეკლესიო მცნება. Რამდენი ადამიანი აღასრულებს ამას, როგორ აღასრულებს, ეს თუ დაუკვირდებით, მე მგონი შეიძლება ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩავარდეთ. ჩვენ მოძღვრები, ყოველთვის ვითხოვთ ამას, რომ იარეთ ეკლესიაში, დაესწარით ლოცვას და ასეთი ტერმინები ჩამოყალიბდა. წირვაზე მივდივარ, ლოცვაზე ვიყავი, ვიდექი, დავესწარი და ასე შემდეგ. როცა ერთი დიდ მამას ეკითხებიან, რომ რას აკეთებ შენ ლოცვის წინ, ის პასუხობს, რომ მე ლოცულობ, რათა კარგად ვილოცო. Და აი ვინ როგორ ლოცულობს, ეს ძალიან მარტივად შეიძლება ჩვენ შევამოწმოთ. Თუ ქრისტიანს ეზარება დილის და საღამოს ლოცვების წაკითხვა, ვერ კითხულობს ბოლომდე ვერასოდეს, ეჩქარება, ასე ვთქვათ, ლოცვიდან, ეკლესიიდან სწრაფად უნდა რომ წამოვიდეს, და ასეთ გულში გარკვეულად გამოთქვას პროტესტს, რომ რამდენი ხანი გაგრძელდა, რა ამბავია ეს, ამდენი ქადაგება, ამდენი ლოცვა, ამდენი ასე ვთქვათ კვერექსები და ასე შემდეგ, იმ ადამიანის მდგომარეობა ძალიან სავალალოა. ეს ძალიან მარტივად უნდა მივხვდეთ. როგორი ქრისტიანი ხარ შენ, ისე ლოცულობ. თუ არ გეზარება ლოცვა, ყველაფერი კარგად არის, მაგრამ თუ გეზარება, სასურველია, რომ მოძღვარს მიაკითხო და კითხო შენი სულიერი მდგომარეობა და ის კანონი, რომელიც შენ დაგიდგინა ეკლესია მოძღვარმა, როგორ უნდა შეასრულო. აქაც მე მგონი, რომ ძალიან ბევრი ქრისტიანი მხრებს აიჩეჩავს და იტყვის, რომ მე არ მცალია, მე ჩქარება, მოკლედ ლოცულობ და ასე შემდეგ. აქაც აქ ეკლესიას თავისი გამოსავალი, კერძოდ კი სერაფიმე საროველი მუშებს, გლეხებს და იმ ადამიანებს, ვინც ძალიან დატვირთულები იყვნენ ფიზიკურად, ეუბნებათ, რომ სახლიდან ისენო გამოხვალთ მაინც, რომ არ თქვათ მამაო ჩვენო. რატომ? იმიტომ რომ საუფლო ლოცვაა და თავად უფალმა გვასწავლა. Თქვით მწამსი, რატო? იმიტომ რომ წმინდა მამების მიერ არის პირველ და მეორე საეკლესიო კრებაზე შედგენილი და მწამსი თქვით აუცილებლად და ასევე ღვთისმშობელო ქალწულო, ანუ ღვთისმშობლის საგალობლები, იმიტომ რომ დედა ღვთისას ეხება ეს. ანუ აი ამ ლოცვების გარეშეც წარმოუდგენელი ადამიანის მდგომარეობა. Თუ ადამიანი ყოველთვის იმიზეზებს იმას, რომ არ შეუძლია, არ სალია, ეჩქარება, გადარბენაზია და ვერ ესწრება წირვა ლოცვას, მაპატიეთ, მაგრამ ეს ადამიანი არ ჩაითვლება მართლმადებელ ქრისტიანად. ის სიმბოლური ქრისტიანია უბრალოდ და მეტი არაფერი. ჯულის კანონში პირდაპირ არის მითითებული: სამი კვირის განმავლობაში თუ ადამიანი მართლმადებელი ქრისტიანი არ გამოცხადდება ეკლესიაში, არ იტყვის აღსარებას და არ მიიღებს წმინდა ზიარებას, ის უნდა გააფრთხილოს მოძღვარმა და მერე დაითხოვოს მრევლიდან. და ასეთი მდგომარეობა დღეს სამწუხაროდ არ არის და ვერც იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ასე ვთქვათ თანამედროვე მოძღვრების სეკულარულ ასე ვთქვათ გარემოში მოღვაწეობთ და გვიხარია ადამიანი თვეში ერთხელ მაინც, წელიწადში ერთხელ მაინც ახერხებს მოსვლას, განსაკუთრებით მარხვის დაწყების წინ დღესასწაულებზე და ჩვენ მათ ვეფერებით და რაც გარკვეულად ვესიყვარულები და ვთხოვთ, რაც იქნება ცოტა ხშირად იარო, შენთვის არის კარგი და ასე შემდეგ, მაგრამ მარტო მოფერება და ასე თქო თავზე ხელის გადასმა არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ჩვენ თუ ადამიანს არ უთხარით სიმართლე, რომ შენ ნუ გონია რომ ქრისტიანი ხარ და ნუ გონია რომ ეკლესიური ხარ და ჯობია რეალობა შეხედო თვალებში, შენ ამას მაინც მიხვდები, იმიტომ რომ ჩვენთვის უფალთან ურთიერთობა მტამჯველი ხდება, მერე სავალდებულო ხდება და ადამიანს აძალებ, რომ ესაუბროს თავის ღმერთს, როგორ შეიძლება ხა შვილს დააძალო მამასთან საუბარი. ანუ ის აკეთებს შენ რომ არ ესაუბრები შენ შობერს, ანუ ღმერთს, და შენი შვილი რომ არ გესაუბრებოდე შენ, ხო იტყვი რომ მუნჯია ჩემი შვილი და რა დაუშავე, რომ ჩემი შვილი მე არაფერს არ მესაუბრება, არაფერს არ მთხოვს, რა ყველაფერი მოწესრიგებული აქვს შვილის, რომ მამას არაფერს არ მთხოვს, რა თქმა უნდა, არა. Да, когда გამომდინარე, როცა ყველაზე ძალიან გაგვიჭirdება, მე მგონი, მაშინ მიდიან ქრისტიანები და რაღაც გაურკვეველ მდგომარეობაში ლოცულობენ, მუხლმოდრეკით, ასე მოკლედ ესეთი, რომ აი ვერ გაიგებ რა უნდა იქაც, ხო, რაღაც სტიქიურად ღმერთი მოწყალია, გარკვეულ პერიოდში მათ უსრულებთ იმ თქვა გარკვეულ თხოვნას, დაიხურავენ ქუცს და ისე მერე მოდიან ეკლესიიდან. ესეთი მდგომარეობა, მე მგონი, არ არის მართებული, არ არის სწორი.